როგორ გაგრძელდება პირველი 24 საათის შემდეგ პროტესტი? ზუსტად 2 საათში ოპოზიცია მორიგი ნაბიჯების შესახებ უფრო კონკრეტულად ისაუბრებს. ლიდერები ამჯერად ჭავჭავაძის გამზირზელოდებიან საქართველოს იმ მოქალაქეებს, რომლებიც მიიჩნევენ, რომ მათ არჩევანი წართვეს. ჭავჭავაძის გამზირი, ვარაზისხევი, მელიქიშვილისა და კეკელიძის ქუჩები კვლავ გადაკეტილია, ადგილზეა კარვები, ტომრებით მოწყობილი მცირე ბარიკადები. პროტესტის რა ფორმებს განიხილავენ სხვა ოპოზიციური პარტიები, ამას ვრცლად ცოტა ხანში ვუამბობთ მაყურებელს. მანამდე კი რა ხდება ახლა ადგილზე? ნიკა საჯაია გვერდება პირდაპირ ეთერში. ნიკა, გისმენთ. მოგესალმებით. შეიძლება ვთქვათ, რომ ადგილზე კიდევ ერთი უჩვეულო რამ ნახეთ პროტესტის ფორმებისა, რომელიც აქამდე გვინახავს საქართველოში. აი, ვეცდებით, რომ დაჩიქთ, ხო, კადრში ვაჩვენოთ მაყურებელს წიგნები, რომელიც ჯაჭვით ხელიდან ხელში გადადის. ეს არის ინიციატივა, სწორედ გამომცემლობის, სულა კაურის გამომცემლობა იყო ინიციატორი, რომელიც ამბობს იმას, რომ მნიშვნელოვანია ახლა, ესე ვთქვათ, ლიტერატურული საზრდოც მიიღოს აქციის მონაწილეებმა და მოუწოდებენ ისინი სხვა კომპანიებსაც, რომ მიბაძონ. და სწორედ ეს არის, რომ აქციის მონაწილეებს შეუძლიათ გაეცნონ სხვადასხვა ლიტერატურულ ნამუშევრებს, ნაწარმოებებს და ასე გაიყვანონ დრო. მოგესალმებით, თუ შეიძლება კითხავთ, პირდაპირ ეთერში ვარ, თქვენს უნებრივია პირველ რიგში. აი, ეს საკმაოდ კარგია, მგონი, როდესაც რაღაც წიგნებით ხელიდან ხელში ჯაჭვით ხდება გადაცემა. მთლიანად აქციაზეც კითხავთ, თქვენი პოზიცია ასევე რა არის და მთავარი რის გამოც თქვენს აქ ხართ? ეს იდეა მომეწონა და ფორმატს და რაღაცასაც შეხება, უმცირესი არის გაკეთებაც ნებისმიერ შეგვიძლია და მთლიანობაში რა ვიცი, რატომაც ყველა ალბათ ერთი ადამიანი და მის აბსოლუტურად ინტელექტუალურ ზნეობრივი ვაკუუმის მატარებელი ადამიანი გუდავს ქვეყანას და ყველაფერი უნდა გავაკეთოს და როგორც რითიც დავიწყე, ეს არის ყველაზე მცირე და გაცილებით მეტის იმედი მაქვს და მზადვარ. და ცენზურაც შეეხო ყველაფერს, მათ შორის ნაწარმოებებთან დაკავშირებითაც უკვე სერიოზულად განიხილავენ, მათ შორის ლექტორები, რომ რიგი ნაწარმოებები შესაძლოა, რომ ვეღარ გააცნოს სტუდენტებს. აი, ეს რამდენად არის პრობლემა, ამაზეც რომ ვისაუბროთ? რა თქმა უნდა, პრობლემაა, მაგრამ აბსოლუტურად მოსალოდნელი ამბავია, იმიტომ რომ საერთოდ ეს მექანიზმი სხვანაირად ვერ მუშაობს. და პირველი ერთ-ერთი მთავარი, რასაც ურთავს, რა თქმა უნდა იყოს წიგნი, ზოგადად განათლებას ყოფით დონეზე ვამბობ და არა გაგებით, რასაც განათლებას ვეძახით ხოლმე, თორე გაუნათლებელი ვარ მე. აგერ იმათ შემთხვევაში ეს არის მიუღებლობა ყველაფრისა, რაც წიგთან, ცოდნასთან და სიახლის მიღებასთან არის დაკავშირებული. მადლობა ძალიან დიდი, ბოდიშკეხტით რომ გაგაჩერეთ. ესე ვთქვა, წიგნები უკვე შეტანილია ტერიტორიაზე და ნახეთ ის ფორმა, რომელთაც მოხდა აქ ჯაჭვის, სულ რამდენიმე წუთის წინ მოეწყო. რაც შეეხება აქციას, აქედან შევეცდებით, რომ გაჩვენოთ, მოქალაქეები ისევ რჩებიან ადგილზე, აქ არიან სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები, ადამიანები, რომლებიც საუბრობენ, რომ ახლა მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ თითოეულმა მოქალაქემ დააფიქსიროს თავისი აზრი არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით და იმაზე, რომ მათ საერთოს მთავარი ეს არის არჩევნების გზით ცვლილებები და ამბობენ, რომ მთავარი რის გამოც ახლადგანან უკვე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის წინ არის სწორედ ის, რომ დაიბრუნონ თავიანთი ხმა და გადაარჩინონ ქვეყანა. იმ ადამიანებმა, ვისაც, ვინც ძალიან ბევრმა ეს ძალიან ძიმედ გადაიტანა ის, რომ იაქტიურა მივიდა არჩევნებზე, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მისი ხმა დაიკარგა. დაიკარგა არა, მოიპარეს რეალურად, ხო ასეა? ამიტომ ჩვენც ვფიქრობთ, რომ პატარა წვლილი რისი შეგვიძლია ამ აქციით, ეს იქნება, რომ გავმართოთ პატარა ბიბლიოთეკა აქციის მონაწილეებისთვის. რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია მთელი დღე ერთ ადგილას ყოფნა, ამიტომ რაღაცით გავახალისებთ წიგნების საკითხვა შეუძლიათ ყველა მონაწილეს, შეუძლია ისარგებლოს ამ ბიბლიოთეკის იმ ხნის განმავლობაში, სანამ იქნება აქცია. დანაშაულებრივად მოგვპარეს მოგებული არჩევნები და მე ვეუბნები მათ, რომ პირადად ერთი მოქალაქე დათო გორგილაძე ამას არ ეგუება. მიხარია, რომ ადამიანების უდიდესი უმრავლესობა, რომლებსაც ვაფასებ, პატივს ვცემ, მათ შრომას, მათ ნიჭს, მათ თავისუფლების განცდას, ისინიც არიან ამ აზრზე და მე მგონია, რომ აი ეს განწირული სულის კვეთება, თუნდაც განწირულად შეიძლება ვიღაცა თვლიდეს ამ ყველაფერს, საბოლოო ჯამში უშედეგოდ ნამდვილად არ იქნება. Ну მოვიტყუებს თავს, რომ შენ ის არა ქვია ნაციონალების მხარეს ხარ, იმის მხარეს ხარ? არა, მე ქვეყნის მხარეს ვარ. მე ჩემი ქვეყანა მინდა ევროკავშირის ოჯახში მოხდეს, რომ იყოს დაცული და მართლა ომისგან საშიშროება არ ქონდეს, ისევე როგორც მთელ ევროკავშირს ომისგან
საშიშროება არ ქონია მეორე მსოფლიო ომის მერე და ამით ნუგვაშინებენ. ჩვენი მტერი არის რუსეთი და ჩვენ ვიდგებით აქ ბოლომდე, სანამ არ გავხდებით ევროკავშირის ნაწილი. სადაც ვიგრძნობ თავს პირველ რიგში დაცულებად და მეორე, რაც ასევე მთავარია, ადამიანებად, ღირსეულ ადამიანებად. ასევე აქ არიან ადამიანები და დღეს მრავლად იყვნენ ისეთი მშობლები, რომლებსაც თავიანთი პატარა შვილებიც მოყავთ აქციაზე და ამბობენ, რომ ეს ბრძოლა არის სწორედ შვილების მომავლისთვისაც. მათ შორის სხვადასხვა ასაკის წარმომადგენლებს ვნახავთ. ნახეთ ადამიანები, რომლებიც შეიძლება ვთქვათ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიიდან მოყოლებული, სწორედ აც რომ ქვეყნის გარუსეთებას, რუსეთიზაციას ებრძვის და აღნიშნავენ, რომ შეურაცხმყოფელია ისიც, რომ თუნდაც 9 აპრილის მერე ქვეყნის მოქალაქეები ქუჩაში ისევ იმიტომ არიან, რომ ხედავენ საფრთხეებს სწორედ იმის, რომ საქართველოს ხელისუფლება უახლოვდება ისევ კრემლს. და აქ მყოფი მოქალაქეები ამბობენ, რომ აუცილებელია აქტიურობა, აუცილებელია ის, რომ პოლიტიკურმა სპექტრმა გაითვალისწინოს მათ შორის დაკვეთა, რომელიც აქვს საზოგადოებას და საზოგადოების პირველი დაკვეთა მათი განცხადებით არის სწორედ ის, რომ არავინ არ უნდა დანებდეს, არავინ არ უნდა შევიდეს პარლამენტში და საქართველოს მოქალაქეებმა უნდა დაიბრუნონ წარჩმეული არჩევნები. ჩემი მიზეზი აქ დგომის არის, რომ ეს მოპარული, გაყალბებული არჩევნები ჩვენი ხმის დაბრუნებას ვითხოვ. ჩემი შვილის თავისუფლებისთვის, ჩვენი ახალგაზრდების თავისუფლებისთვის, ჩვენი ევროპული მომავლისთვის. დგავარ აქ. მე ამ ორის გარდა კიდევ ორი მყავს, 4 შვილი მყავს და ზუსტად მაგიტომ მოვედი და მიმაჩნია, რომ ყველა უნდა მოვიდეს. სახში ჯდომით არაფერი არ გამოვა. მესმის, რომ აი ვიღაცებს შეიძლება იმედი გაუცრუდათ, ფიქრობენ, რომ ბრძოლას აზრი არ აქვს, მაგრამ თუ ყველამ ესე ვიფიქრეთ, არაფერი უბრალოდ არ შეიძლება. და მე მჯერავს, რომ ჩვენი აქ მოსვლით აუცილებლად შეიძლება რაღაც უკეთესობისკენ. პირველ რიგში მინდა, რომ ჩემი შვილი ჩემსავით აქციებზე არის დღეს და ნახევარ ცხოვრება აქციებზე არ გაატაროს. მინდა რომ იცხოვროს ევროპულ ქვეყანაში და ამისთვის მოვედით დღეს აქ. აქციაზე არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ადგილი, ეს არის სწორედ ის კარვები, რომელიც ახლა იყო მეორე დღე არის გაშლილი, სადაც აქ მყოფი ადამიანები იღებენ საკვებს, ასე ვთქვათ, უმასპინძლდებიან მათ. ხედავთ ანა ყურაშვილს, რომელსაც დაბადების დღეც კი აქ მიულოცეს და ვკითხავ ირაკლის, თუ შეიძლება ირაკლი მოგესალმებით, უჩვეულოა თქვენი აქტივობა მირანდასთან ერთად. ძალიან ბევრი ადამიანი მოდის, ხო, როგორც ჩვენ. რითი უმასპინძლდებით და ასევე თქვენი ხავარი საქმელი რა არის ამ აქციებთან დაკავშირებით? მოდი მირანდა ჯერ. ხო, მე ქუჩის საპროტესტო აქციის თამდევი პროცესიც არის ხოლმე, რომ ადამიანებს ბუნებრივად ყოველთვის ეს ემთხვევა ხოლმე, რომ ძალიან ცივა გარეთ და ბუნებრივია უმასპინძლდებით ჩაით, ყავით, საკვებით და რაც თავარი ეს არ არის მხოლოდ მაგალითად ოპოზიციური პარტიების ორგანიზებული საკვები. ადამიანები მოდიან ყოველდღიურად და ის მათ მოაქვს ყველაფერი მცირედით, სადაც აქციაში აკეთებენ იმისთვის, რომ შემდეგ ის დარჩებენ მომდევნო დღეებში გაუმასპინძლდნენ და მგონი რომ მათ უმასპინძლდებიან მოქალაქეები. კი, კი, და თან ძალიან მოწყვეტ მოდიან და გვეუბნებიან, რომ ის ისა ის ცოტა რაც შევძელი და მე მგონი რომ ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც, რასაც ეხავანახებს ერთმანეთს ადამიანები, რომ ჩვენ გვერდში ვუდგავართ ერთმანეთს და არა მარტო ერთიანები ვართ პროტესტში ქართულ ოცნებასთან მიმართებაში, არამედ ერთმანეთთან ვართ ერთიანები და ამაზე კარგი არაფერი არ შეიძლება ამ სიტუაციაში მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა. მირანდა ბაღათურას უსმენდით, ვეცდები გადავინაცლოთ სხვა მხარესაც, ბოდიშის მოხდით და გაჩვენოთ არსებული ვითარება. ეს არის უკვე მთავარი ცენტრალური ადგილი, ეგრეთ წოდებული სცენა, თუმცა ბუნებრივი სცენა არ არის, ამაღლებული ადგილი, საიდანაც ლიდერები მიმართავენ აქციის მონაწილეებს და ასე ვთქვათ, ახალ ინფორმაციას აცნობენ ან მომავალ გეგმებთან დაკავშირებით საუბრობენ. ვეცდები რომ გავესაუბრო მოქალაქეებს, ადამიანებს ანებს, რომლებიც აქ არიან. გამარჯობა, თუ შეიძლება აქ გითხავთ, ტელეკომპანია ფორმულიდან ვარ. თქვენ თავარი რის გამოც აქ ხართ, რა არის თქვენი საქმე, რა დაკვეთა გაქვთ პოლიტიკოსებთან ამავდროულად? აა
აქ რატომ ვეცვალეთ? ალბათ თავი არის იმედი, რომელიც არასდროს არ მოკვდება და ყოველთვის იქნება იქ, სადაც იქნება ხალხი და მგონია რომ იმედი ძალიან გადამდები რაღაც არის და ერთმანეთსაც უდებთ ამას და დაკვეთა არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გამოვიყვანოთ გარეთ და იყვნენ ჩვენს გვერდით და რა თქმა უნდა არ დავნებდეთ აი ამ ბინძუ რეჟიმს. აი მუხტი როგორია ეს დღეები, აი გუშინ დღეს თქვათ ხამენათევი ადამიანებიც არიან, მაგრამ რაღაცა არავის არ მინახავს, ვინც წუწუნებდეს ასე თქვა დაღვაზე და თქვენ ეს მუხტი არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ რამდენ ჩემი მეგობარიც აქ შემხდა, ყველა იძახის რომ რაღაცნაირად დაიმუხტა კარგად და მეტი და მეტი ადამიანი მოდის და დღის განმავლობაში რა ვიცი, ეხა წიგნები გადავეც საერთმანეთს, ერთმანეთს ვახალისებთ, ვანუგეშებთ და თან ძალიან ყარაც და მედგრად გავართ და მგონია რომ ყველაფერი გამოვა. დიდი მადლობა, მოდი შეასწავლო რომ გაგაცხადინეთ ასეთი ადგილზე არსებული ვითარება, ვეცდები რომ გადავინაცვლო კარვების მხარესაც და გაჩვენო თქვათ ის კარვები, რომელიც დაემატა როგორც ხედავ გუშინდელი დღის შემდგომ და ასევე მუსიკალური გაფორმება, რომელიც ამ აქციებზე არის და ყველაზე ერთ-ერთი ხშირი თქვათ რასაც ითხოვენ აქციის მონაწილეები არის ლაუდსპიკერსის თქვათ სიმღერები, რომელიც ახლა გადის და ხედავ ლევან ლაუდაძეს ლაუდსპიკერი ყოველთვის ხმამაღლა, გამარჯობა, ახლა გადის თქვენი სიმღერა და კი და თან გუშინ ითხოვდნენ ამას, რა გძნობა თქვენთვის როგორც შემსრულებლისთვის თუნდაც ის რომ აი ერთგვარი ფონია ამ აქციების თქვენი სიმღერები და უნებრივია თქვენი მთავარი საქმელი ყოველთვის გამორჩეულია თქვენი მოქალაქეობრივი პოზიცია აქვე ერთგვარი იმ გზნობას რაც მე უფლება მეც მთელ ჯგუფსაც სიამაყე ქვია, იმიტომ რომ ჩვენთვის პატევია იმ მოძრაობის ერთ-ერთი როგორც თქვენთვით ჰიმნი იყოს, რომელიც ზოგადად საქართველოს გათავისუფლებას ემსახურება რუსული ფესვებისგან და რუსული რეჟიმისგან. ამიტომაც პატევი არის ჩემთვის და ზოგადად თქვენი ეთერის საშუალებით მინდა თითოეულ ადამიანს მადლობა გადაუხადო, ვინც აქ არის და ვინც გუშინ გაათენა იმ სიცივეში. აქ მე მჯერა რომ აუცილებლად გავიმარჯობ და ვიმარჯობ ყოველდღიურად, იმიტომ რომ ეს მუხტი არის ის, რაც ჩვენ გვჭირდებოდა დიდი ხნის განმავლობაში. ძალიან დიდი მადლობა, ბოდიში რომ გაგაცხადინეთ საუბარი. ასეთი ადგილზე არსებული ვითარება, აქციის მონაწილეები, პროტესტანტები ისევ რჩებიან ადგილზე, გრძელდება პროტესტი. ეს არის უკვე თქვათ გადაკეტილი ხო ესე თქვათ ტერიტორია და სწორედ აქციის მონაწილეებმაც მიიღეს გადაწყვეტილება. ნაწილი აქ მუდმივად მორიგეობს, იმიტომ რომ გუშინ ღამის განმავლობაში იყო გარკვეული პროვოკაციები, რომელზეც საუბრობდნენ აქციის მონაწილეები. ასევე არის მოწოდება იმასთან დაკავშირებით, რომ აქციაზე არავინ არ მიიღოს ალკოჰოლური სასმელი, ვინაიდან ამბობენ, რომ პროვოკაციები დღის განმავლობაში ისევ არის მოსალოდნელი. რაც შეეხება მიმდებარე ქუჩებს, აკონტროლებს საპატრულო პოლიცია ყველა შემოსასვლელს, შეიძლება თქვათ, რომელიც უკავშირდება უშუალოდ პროტესტის ცენტრს. რაც შეეხება გეგმებთან დაკავშირებით კი ველოდებით უკვე 19 საათს, როდესაც უნდა გაგეთდეს ახალი განცხადება კონკრეტულ გეგმასთან დაკავშირებით. ნიკა, მადლობა. ნიკა საჯაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.